მოგეთ პატივცემულო სტუმრებო, პარლამენტის წევრებო, თავრობის წევრებო, პატივცემულო ელჩებო, სულფას სტუმრებო. მივესალმებით ჩვენს მოსახლეობას, რომელიც თვალსგვადებინებს ტელევიზიის საშუალებით. დღეს ჩვენ წარმოგიდგენთ განათლების და მეცნიერების განვითარების გრძელვადიან ხედვას. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ დავიწყეთ 10 წლიანი განვითარების დოკუმენტზე მუშაობა და პრაქტიკულად პირველი დოკუმენტი არის უკვე მზად. მე მინდა ძალიან მოკლედ აღვნიშნო, თუ რამდენ დიდი მნიშვნელობა აქვს ზოგადად განათლებას და მეცნიერების განვითარებას ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი მომავლისთვის, ჩვენი შვილებისთვის. მოგეხსენებათ, რომ და ეს ფართოდ არის ცნობილი ყველასთვის, რომ საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ, ისე როგორც ყველა სფერო მიიღო ძალიან დიდი ზიანი და პირდაპირ მნიშვნელობით უნდა ითქვას, რომ ნგრევა განათლების სისტემაც, რა თქმა უნდა, ძალიან დაზიანდა და ზოგადად ძალიან დიდი ზიანი მივაყენეთ მთლიანად ამ სისტემას. მაშინ, როცა ჩვენ, როგორც ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ერი, ყოველთვის ვითვლებოდით და ასე იყო, ეს ფართოდ იყო აღიარებული, რომ ერთ-ერთი ყველაზე განათლებული, ასე ვთქვათ, საზოგადოება იყო ჩვენს ქვეყანაში. სამწუხაროდ, ძალიან ბევრი კატაკლიზმების შედეგად, კიდევ მეორებ, რომ ძალიან დიდი ზიანი მივაყენეთ განათლების სისტემას, როგორც ერთ მთლიანს, და რა თქმა უნდა, ჩვენი მოსახლეობის კეთილდღეობაზეც აისახა აღნიშნული. ყველაფერი უკავშირდება განათლებას და მეცნიერების განვითარებას. ჩვენი შვილების მომავალი, ჩვენი ქვეყნის მომავალი, კეთილდღეობა. ჩვენი მთავარი ღირებულებები სწორედ არის დაფუძნებული განათლებაზე და განათლებულ, ასე ვთქვათ, საზოგადოებაზე და რა თქმა უნდა, კიდევ ამ კონტექსში მინდა აღნიშნო ის, რომ ჩვენი მთავარი მისწრაფებული გავხდით ევროკავშირის დიდი ოჯახის წევრი, ეს რა თქმა უნდა თავშივე გულისხმობს იმას, რომ განათლების დონით უნდა მიუახლოვდეთ ევროკავშირის წევრი ქვეყნების განათლების ხარისხს. ამ კონტექსში მინდა ასე ვთქვა, რომ რა თქმა უნდა, ჩვენ განსაკუთრებულ ყურადღებას დავუთმობთ ხარისხიანი განათლების განვითარებას და მიწოდება ჩვენი მოქალაქეებისთვის. ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, გამოწვევა იყო განათლებაზე ხელმისაწვდომობა და ახლა ჩვენ უნდა გადავით, რა თქმა უნდა, ხარისხიანი განათლების ხელმისაწვდომობის გაზრდაზე. ამ მიზნით ბატონ მინისტრს აქვს მკაფიოდ ჩამოყალიბებული ხედვა, მან და მისმა გუნდმა ზუსტად იციან, თუ როგორ უნდა განვითარდეს ქვეყანაში განათლება და მეცნიერება ზოგადად, როგორ უნდა ავწიოთ ეს დონე, იმისთვის, რომ მაგალითად ჩვენი მოქალაქეები ადგილზე ღებულობდნენ ხარისხიან განათლებას, როგორც სკოლამდელ, ასევე სკოლის დროს და შემდეგ უმაღლეს სასწავლებლებში. მაგალითისთვის, ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი არის ძალიან კარგი მაგალითი, რომელსაც ჩაეყარა საფუძველი. ეს არის უპრეცედენტო პროექტი და იდეაში სწორედ ამაში მდგომარეობს. მოგეხსენებათ, რომ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი არის პარტნიორი მიუნხენის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის, განათლების დონე და ხარისხი უკვე არის შესაბამისობაში ევროპულ განათლებასთან. და ჩვენ ამ მიმართულებით კიდევ უფრო გავაგრძელებთ მუშაობას. კიდევ ერთხელ მინდა მადლობა მოგახსენოთ თქვენი უბრძანებისთვის. მე ახლა მინდა ვთხოვ ბატონ მიხელს, რომ წარმოადგინოს დღევანდელი პრეზენტაცია. მადლობთ.